გამარჯობათ, მეგობრებო. უცებ დავთესავ ახლა ჩვენს პეკინურ კომბოსტოს და მოკლედ მოგიყვებით თუ რა შეცდომებს უშვებ ხოლმე პეკინური კომბოსტოს მოყვანის დროს. ყველაზე გავრცელებული შეცდომა და ყველაზე მეტი რასაც ქვია ხალხის წუწუნი არის იმაზე ხოლმე, რომ არ გაიკეთა თავი და აყვავილდა პირდაპირ კომბოსტო და ამაზეც ვილაპარაკებთ, რატო ხდება ხოლმე ეგრე. ესე იგი, ჯობია დააჩითილოთ ხოლმე უკვე თებერვალში, ვინაიდან ეს კულტურა არის მოკლე დღის კულტურა, ანუ თქვენ თუ ჩითილებს გადაიტანთ გარეთ გრუნტში ივნისში, ხო, ამისგან ვერაფერს ვერ მიიღებთ. ანუ რაც შეიძლება მაქსიმალურად ადრე უნდა გავიდეს გარეთ, სანამ დადგება ეს გრძელი ზაფხულის დღეები. ან უნდა მოიყვანოთ გაზაფხულზე, ან უნდა მოიყვანოთ შემოდგომაზე რა. მერე ბევრი ყიდვის დროს არ აქცევს ყურადღებას. რომ ზოგი არის ესეთი თავთავის გამკეთებელი, თავთავი არ ქვია მას, რა ქვია, თავის გამკეთებელი, ზოგი არის საფურცლე, პეკინური კომბოსტო და ყიდულობენ საფურცლეს და ელოდებიან როდის გაიკეთებს თავს. ხო, ესეც შეცდომა. და კიდემ თავარი შეცდომა, რასაც უშვებენ ხოლმე, არის ის, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რო ჩითილს განვითარების პერიოდში, სანამ აი ახალი თესლიდან ამოსვლას იწყებს და ახალგაზრდა, არ შეიძლება რომ მოხვდეს სიცივე. უნდა იყოს, სანამ დაახლოებით 60 ფოთოლს მაინც გაიკეთებს სითბოში. ანუ პლუს 7-8 გრადუსზე დაბლა სიცივე არ უყვარს ჩითილს. აი ესეთი მარცვლები არის, რომ იცოდეთ როგორ გამოიყურება თესლი. მე ვთესავ ასეთ კასეტებში. შემდეგ მოუწევს ამას პიკირება 2-3 ფურცელზე. ამიტომ რა თქმა უნდა მექნება სახში და არ მაქვს ახლა იმდენი ჭიქები, რომ პირდაპირ ისეთ ჭიქებში დავთესო, რომ არ მოუწიო პიკირება. თორე თუ დათესავთ 100 გრამიან ჭიქებში, აი ესეთი ერთჯერად ჭიქებში, ანუ ასეთებში, ოღონდ 90 ლიტრანებში არა. ხო, საკმარისი იქნება გარეთ გატანამდე რა. მაგრამ ჩემ შემთხვევაში ახლა მე არ მაქვს იმდენი ჭიქა, თესლი საკმაოდ ბევრი გამოდის ერთ შეკვრაში. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ახლა და ვინმესთვის შეიძლება 50 და 60 თესლი ცოტა იყოს, ხო, ერთ შეკვრაში. ხო, თესლი არის კომპანია სედეკის, როგორც ჩემი თესლების უმრავლესობა. გავოს ეს კასეტა ჩემი გრუნტით, მოურწე, დავაცადე, დადრენაჟირება და ეხლა ვთესავ ჩემი კალმით. სათესი კალამია უკვე, ეს საწერი კალამი კი არა. ვაკეთებ აი ესეთ ორ მუებს და ახლობით 90 სანტიმეტრიანებს და შიგნით ჩავდებ თესლს. ნუ არაფერი განსაკუთრებული ამ თესლის დათესვაში არ არის. არ უნდა ძალიან ჩაღრმავება, თორე გაუჭირდება ამოსვლა. ხედავთ ხო რა პატარა თესლი არის. 90 სანტიმეტრიანსაც არ ვაკეთებ დაჟე რა, ანუ ძალიან პატარა ორ მუებს ვაკეთებ. და სათითაოდ ვალაგებ რა თქმა უნდა ყველა ორ მუში თესლს. მერე ისევ მივაყრი მიწას და კიდევ ერთხელ მოურწავ და სანამ გამოჩდებიან ჩემი პატარა კომბოსტოები ჩოვლებებად იქნება თაროზე სითბოში და როგორც კი დავინახავ პირველ გაღვივებს, მერე ეგრევე გადავიტან საჩითილე ბოქსში, სადაც ექნება კარგი განათება. მაგრამ ამას არ ჭირდება 24 საათიანი განათება ჩითილების მიღებას, არ არის აუცილებელი 24 საათიანი განათება, თუნდაც ფანჯარაზეც გამოდის საკმაოდ კარგი ჩითილები ჩვენი პეკინური კომბოსტოსი. თავარია არ მოხვდეს ჩითილების ამოსვლის დროს ძალიან ისეთი სიცივე. თუ ხედავთ, რომ ჩითილები იწელება, ნუ უნდა დაუკლოთ ტემპერატურას, გადაიტანოთ უფრო გრილ ადგილას და მოუმატოთ შუქს. დაუყენოთ დანათება, შეიტანოთ საჩითილე ბოქსში. არ ვიცი, ვის რა პირობები გაქვთ რა. მე ხა ამას ბოლომდე თქვენ არ გაყურებიებთ ამ წვადებას. საკმაოდ პატარა თესლებია და ესე სწრაფად რა თქმა უნდა ვერ ჩავალაგებ. გავიმეორებ თავარი შეცდომები, რაც არ უნდა დაუშვათ. არ უნდა დათესოთ გვიან თებერვალიდან მარტის ბოლომდე მაქსიმუმ. არ უნდა მოხვდეს ჩითილებს სიცივე განვითარების პერიოდში,
7-8 გრადუსის ქვემოთ. კარგად იზრდება დაახლოებით 10 გრადუსიდან 16 გრადუსამდე, 20 გრადუსამდე. აი ეს არის ნორმალური კომფორტული ტემპერატურა პეკინური კომპოსტოს ჩითილების მისაღებად. თუ თქვენ გაიტანთ გარეთ ადრე, მაშინ მიიღებთ აყვავილებულ კომპოსტოს თავის ნაცვლად. ასე რომ დაიცავით ეს წესები. ხო, ვინც არ იცის ახლა რა კულტურაა ეს? ეს არის უფრო სასალათე კულტურა. ეს არ არის კლასიკური კომპოსტო. პეკინური კომპოსტო, როგორც უკვე თქვი, არის ასეთი ფოთლებით წარმოდგენილი, ნახევრად თავიანი, სრულად თავს რომელიც იკეთებს და საკმაოდ სასარგებლო არის. და ერთ-ერთი ყველაზე ადრეული რაღაც კულტურა იქნება თქვენს ბაღში, რასაც მოიყვანთ. რაღაც შხამების და იმის გამოყენებას არ გირჩევთ ამის გამოსაყვებად. უყვარს ტენიანი და ესეთი კარგად განათებული და თბილი ადგილები, ну, არა ძალიან ცივი და მოკლე დღე. და ქიმით არ უნდა გამოყვებოთ ერთი მხოლოდ იმ მიზეზით, რომ ძალიან მალე ხდება ეს კულტურა საჭმელი და ის ქიმიური პრეპარატები, რასაც თქვენ გამოიყენებთ, ვერ მოასწრებენ ცენარიდან გამოსვლას, ხო? Всё, ცოტათი მივაყრით მიწას, ცოტას მოუტკეპნით და ეგ არის და ეგ. მოტკეპნა აუცილებელია ხოლმე, ზოგი ასე ჰაერში ტოვებს თესლს, არ ეხება იმ თესლს მერე ნოყიერი მიწა და მერე უკითხომე რატო არ მოვიდა ჩემი თესლიო. ზოგმა კიდე იცის ძალიან ბევრი წვა, იმდენი რომ ნახე ზოგიერთი სურათში, მიგზავნიან ხოლმე პირადში ბევრ სურათებს და უკვე მიწას ობიუჩდება. ნუ გიყვართ ამდენი, თავიდან მორწეთ კარგად და თავს ამ ამოსვას არ დაიწყებს და ნიადაგი არ დაიწყებს გაშრობას, თავი დაანებეთ მერე. ნუ გიყვართ წამდაუწუნ წვარ, წვა არ არის ყველაფრის წამალი. მე გავაგზელებ ეხა თესვას, ვისაც გაქვთ დროა კი არა უკვე დაგვიანდა, რა ვქნა, დრო არ მქონდა რომ გამეკეთებინა და ჩამეწერა ვიდეო, სასწრაფოდ დაიწყეთ პეკინური კომპოსტოს დაჩითილება. თუ ვერ მოასწრებთ, ზაფხულს ნუ დაუმიზნებთ, მაშინ დაელოდეთ და დაიწყეთ ამის დაჩითილება აგვისტოში, როცა უკვე გადარგავთ, ну, უბრალოდ როცა უკვე გაიზრდება, მაგ დროს მოუწიოს უკვე შემოდგომის მოკლე დღეებმა რა და გაიკეთოს თავთავი და არა ყვავილი. აბა, კარგად იყავით მეგობრებო, კიდე ერთხელ მადლობა, ვინც ჩვენ ახს უჭერთ გვერდს, ხარს, რა ვიცი, ზოგი თანხით, ზოგი ისე მორალურად, ზოგი ვიდეოებს აზიარებს. თქვენი გვერდში დგომა არის ჩემი ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რომ მე არ ვარ ამის არც სპეციალისტი, არც პროფესორი, უბრალოდ გაჩვენებთ როგორ ვაკეთებ მე და დროდადრო, რა თქმა უნდა, ვდებ მე ვიდეოებს თუ რა გამოდის აქედან. ასე რომ დისერტაცია მე ამ თემაზე ნამდვილად არ მაქვს დაცული. აბა, კარგად იყავით, მომავალ ვიდეომდე.